Xvali de nacarashi sazogadoebrivi transporti cherdeba, shezghdoebi utsdeba restoranebsats, qobis obyektebistvis mushaoba dasashvebi mkholod dilis 10-dan sagamos 22 saatamde ikneba, gadaqvatileba uqebata shoris ma sabjom miigo. Shezghdoebis mokmedebis vada epidemdgomareobaze ikneba damoqidebuli. Daavadebata kontrolis eronuli tsentris khemzghvaneli Amiran Gamqrelidze aghnishnavs rom sasurveli aqarashi kampaniya darchi sakhshi klava mokmedes. Gamqrelidze siptkhilisken gansakutrebit khandazmulebs mouzodebs. Validan უკვე 22 საათიდან რესტორნები აღარ იმუშავებენ, ამაზე დაწესდება შეზღუდვა და ხვალიდან აჭარის რეგიონში საზოგადოებრივი ტრანსპორტი მთლიანად გაჩერდება. Ну გარკვეული ეტაპი, ну რასთან დაკავშირებითაც საზოგადოებას მივაწვდით ინფორმაციას, მანამ სანამ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ამის საჭიროება იქნება. Მოუწოდებ აჭარაში, რადგან ჩვენ მაღალი გვაქვს ინფიცირების მაჩვენებელი, რაც ჩვენ ქონდა გაზაფხულზე. Განსაკუთრებით ხანდაზმულებს, რომ დარჩი სახლშის პრინციპი ავამოქმედოთ ისევ აჭარაში და მაქსიმალურად დისტანციური მუშაობა. Ხანდაზმულები დროებით სანამ ჩვენ დავასტაბილურებთ ისევ სიტუაციას აჭარაში, სასურველია რომ მობილობა დაეცეს და ნაკლებად თუ აუცილებლად, რა თქმა უნდა, იმას არავინ არ დააჯარიმებს, მაგრამ სასურველია რომ დარჩი სახლში პრინციპი აჭარაში იმუშაოს.